გამარჯობათ. ეს ლექცია მიეძღვნება იმას, თუ როგორ შევქმნათ ფაქტორები ილუსტრატორში, როგორ შემოვიტანოთ ფაქტორები და გამოვიყენოთ ილუსტრატორში და როგორ გამოვიყენოთ ეს უკვე 3D ეფექტისთვის. Პირველად განვიხილოთ თვითონ ილუსტრატორში არსებული ფაქტორები. აქ მაქვს მე გარკვეული ტექსტი, დავაკოპირებ ხოლმე ამ ტექსტს, რომ რამოდენიმე ვარიანტი მქონდეს. აი, ერთი აქ იყოს და ერთიც აქ იყოს. ალბათ მოუნიშნეთ ერთ-ერთი ტექსტი და აურჩიეთ swatch-ის განყოფილებაში რაღაცა ფერი. შესაბამისად ეს ჩვეულებრივი ფერია, ჩვენ არ გვაინტერესებს. წარმოვიდეთ ახლა აი ამ განყოფილებაში, აი ამ ღილაკთან და შემდეგ მივადექით pattern განყოფილება, სადაც არის ეს ფაქტორები და დავუშვათ ავიღოთ რომელიმე აი აქედან რაღაცა გარკვეული ფაქტორების ჩამონათვალი. აი გამოვიდა აქ ფაქტორები და ავიღოთ აი ეს ფერადი რაღაცა. Ну, ძალიან მოხერხებელი იყო ახლა ამ ჩვენი ტექსტისთვის დიდი ჩანახატები, ამისთვის კიდე არაუშავს რაღაცა გამოდგება. ხო, ეს როგორ გამოვიყენოთ არსებული ფაქტორები ილუსტრატორში, ხო? ეს უკვე არაუშავს. Და როგორ გადავიყვანოთ ეს 3D-ში? წავედი ახლა ეფექტებში, წავედი 3D ეფექტებში, წავედი ამ განყოფილებაში. შემდეგ აქ დავაჭირე previous რო წინასწარ შევხედო რა შედეგი ექნება ამას ყველაფერს. Da დავინახავთ რომ ჩვენ ვერად გამოკლავდება ჩვენს მიერ მიცემულ დავალებას. Okay. Ანუ გამოვიყენეთ ფაქტორი და შესაბამისად როცა მოხსნით მონიშნავს ყველაფერი ნორმალად გამოჩნდება აქ. Ეხლა როგორ შემოვიტანოთ ფაქტორა? File place აქ მე მაქვს რაღაც გარკვეული ფაქტორები, აი აგურის ფაქტორა იყოს. Da შესაბამისად ეს მინდა რომ გამოვიყენო ისევე როგორც ილუსტრატორში არსებული ფაქტორა. ამისათვის რას ვაკეთებ? Ну, აქ ზომის დაბატარებას შეიძლება დავაპატარო კიდევაც. Убралт აი ამ swatch-ის განყოფილებაში მაუსით მოვატრევ ამ ჩემ ფაქტორას და აი აქ დაჯდა დამატებით ფაქტორად. მოვნიშნეთ ახლა მეორე 3D, ახალი 3D ფაქტორა. დავაწყაროთ ამ ღილაკს, ყველაფერი ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვთმიდის. Წავედით ეფექტებში, წავედით 3D-ში, წავედით extrude და bevel-ში. Და შესაბამისად, preview-ზე დაჭერეთ წინასწარ რომ ნახავთ თუ გვაწყობს თუ არ გვაწყობს ეს ვარიანტი და okay. ასე ყოველდღე ჩვენ ეს ვარიანტი არ გვაწყობს, მაგრამ მაინც ნიმუშისთვის დავდავოთ აქ, ხო? კეთილი. წავედით ახლა როგორ გამოასწოროთ ეს საქმე. იმისათვის რომ ეს გამოასწოროთ, ამისათვის უნდა მოგცეთ შემდეგ ნაირად. მოუნიშნე ჩემი ფოტო, რომელიც JPG ფორმატშია, ჩვეულებრივად შენახული, არავით არის განსხვავებული ფორმატი არ აქვს. წამოდი live trace-ში ობიექტიდან. შემდეგ სანამ ჩავრთავდი ამ live trace-ს, აუცილებლად უნდა შევხედო tracing options. ანუ რა პარამეტრები აქ დაყენებული. აქ დაყენებული იყო შავ-თეთრი. შავ-თეთრი მე არ მაწყობს, მე მაინტერესებს ფერადი. Ну, აქ შემიძლია მაღალი ხარისხის ფერადი ავიღო, მე ახლა ეს მაგმაყოფილებს ავსებით და trace. ვინაიდან ეს მონიშნული მქონდა ჩემი სურათი, შესაბამისად ამაზე იმუშავებს ეს უკვე. Და ისევე წამოვიღეს აქ swatch-ის განყოფილებაში. შესაბამისად ჩახტა აქ მეორე ვარიანტიც. Და ცოტათ უკვე მეორე, შემდეგ მესამე წარწერაზე გამოვიყენოთ ეს ფაქტურა, რომელიც trace-ით გადავიყვანეთ სასურველ ფორმატში. დავაწყაპეთ ყველაფერი ისე მიდის როგორც წინა ვარიანტში, მაგრამ როდესაც გადავიყვანთ 3D ეფექტში, მივიღებთ ჩვენთვის სასურველ შედეგს. Და ხედავთ, რომ ილუსტრატორმა უკვე შეასრულა ეს დავალება, ისე როგორც ჩვენ გვჭირდებოდა, არა ესეთი ნაცრისფერი გვერდებით, არამედ ზუსტად ფაქტურის გაგრძელებით. Ეხლა განვიხილოთ თუ როგორ შევქმნათ ჩვენი ფაქტორა. Okay, ეს დავაჭიროთ აქ რომ შესულდეს. ხო. ანალოგიურად მე რა განვიხილოთ უკვე 3D-ზე როგორ შეგვიძლია ამუშაოთ. დავუშვათ კიდე რაღაცა დავწეროთ აქ. წამოვედი ტექსტში, დავწერე აქ. დავუშვათ. აი. ია. შემდეგ გადავედი ისრულ რეჟიმში. ძალიან პატარა ჩანაწერი მაქვს, ამიტომაც ავდექი და გავცელე ეს ცოტათ ის განაში. აბადონა მივიღე აი ზომის რომელიც მე მინდა, როგორც მე მინდოდა, რომ მიმეღო და შესაბამისად ახლა შევქმნით ჩემ ფაქტორას უკვე. გამოვიძახე ამ ფიგურებიდან სიმარტივისთვის უბრალოდ ფიგურებით გავაკეთებ მე რაღაც ახალ ფაქტორას. ავიღე, დავუშვათ წრე.
აი დაახაზეცრენ, ჩაოსხიაკ წითელი ფერი, ნუ აქ ათასნაირი ეფექტების გამოყენება შეიძლება რასაკვირველია, მაგრამ მე რაღაც მარტივ ვარიანტს შემოგთავაზებთ. შეიძლება ასევე ხაზებით გაკეთება ამ ყველაფრის კალმით ხატვა და ასე შემდეგ. ალდგები და ნუ ყვითელი ჩარმას ჩარჩოამას უკვე აქვს. წამოვიდ რაღაცა სხვა ფიგურა გამოვიძახოთ ახლა. აი იყოს დაუშვათ ვარსკვლავი. დავაწყაფეთ, რომ იცეთ ჩვენთვის სასურველი ფორმა ვარსკვლავს, დაუშვათ მინდა რომ შვიდქიმიანი იყოს, მაგრამ აი აქ ესეთი კუთხეების შეწევა ცოტა ნაკლები იყოს. ოკეი. და შესაბამისად, აი დაიხადა ჩემი ვარსკვლავიც, ხო? ვარსკვლავში არ მინდა რომ აქ გამოვიყენებ უკვე არსებულ რაღაც ფერებს, დაუშვათ ყვითელი იყოს შიგნიდან, სწორ ჩარჩო მქონდა ახლა, ხო? ყვითელი იყოს შიგნიდან, ჩარჩოს ფერი შემიძლია შევცვალო და ათას სხვადასხვა რაღაცა შემიძლია გავაკეთო. ხო, ნუ თავისთავად ეს სურათები არ უნდა იყოს ძალიან დიდი, იმისთვის რომ გამოვიყენო მერე თუნდაც წარწერისთვის, ხო? ამიტომაც დავაპატარავი ჩემი ვარსკვლავი, დავაპატარაოთ ანესტრე შეგვიძლია დავტოვოთ ჩვეულებრივად. შემდეგ ამისა მოვნიშნოთ ეს ორი ფიგურა. სხვა ფიგურები არ გვჭირდება და ისევ მაუსის დაჭერით წავათრიოთ სვოჩის განყოფილებაში. აქ ხაზი როცა გამოჩნდება, მაშინ ჩახტება ეს და ხედავთ რომ აი გამოჩნდა ჩვენი ნახატი. ანუ აქ დაჯგუფებას კი არ გამომიყენებია, პირდაპირ უბრალოდ ორი ერთად მოვნიშნე და ესე გავაკეთე. შემდეგ ეს აი ესე ამისთვის ცოტა პატარა არის ფაქტურამ რომ იმუშაოს, ამისათვის ცოტათი კიდე ზომაში გავსდი ამას და მე რა უკვე გამოვიყენებ ჩვეულებრივად ამ ფაქტურას. მოვნიშნეთ ჩვენი აი ია, დავაჭრებ ჩვენ ახალ ფაქტურას და აი დაიწერა ისე როგორც ამ აი ამ შეითავსა ეს ჩვენი ფაქტურა. ისევე შეგვიძლია ანალოგიურად გადავიყვანოთ ეს 3D ეფექტში და 3D ეფექტშიც ყველაფერი ისე გამოჩნდება როგორც ჩვენ გვინდა. აი შედეგიც. Ну, расскажу, если ჩანახატები ცოტა პატარა უნდა ყოფილიყო, რომ ამისთვის კარგად გამოჩენილიყო. როგორ ვიმოქმედოთ მართლა? აქ შეგვიძლია ამ кубиკზე მივატრიალ მოვატრიალოთ და ნებისმიერ მიმართულებებმა მივცეთ ამ 3D-ს. ამით ჩვენი ლექცია იმის თაობაზე თუ როგორ შევქმნათ 3D ტექსტი ფაქტურებით დასრულებულია.